Ministra კაბინეტის შეხვედრები იმერეთის რეგიონში გრძელდება პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტ გიორგი ქადაგიძესთან და ქუთაისის მერ გია თევდორაძესთან ერთად ბალანშივაძეების სახელობის ოპერის თეატრში ბანკების თანამშრომლებს შეხვდა. აღმასრულებელი ხელისუფლების შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო, მერაბიშვილმა ოპერის შენობა კომენტარის გარეშე დატოვა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ბანკის თანამშრომლებმა მეცხრე ართან განაცხადეს, რომ პრემიერ-მინისტრმა მათთან ქვეყნის ეკონომიკაში ბანკების როლზე ისაუბრა. Zogadat ekonomikis sakitkhebze visaobret da shekhmis situatsiaze kveqanashi. Eronuli bankis tsarmomadgeneli da batoni van. Konkretulat iqo ekonomikis ganvitarebaze da imis taobaze tu rogor mimdinareobs etapobrivat am qolafris nelnelazrda chveni ekonomikis turizmis da ushalod radgan bankirebi viqavit da ushalod chvenze gadis ekonomika imastan dakavshirebi.